კარგით, ესე იგი, დღეს ჩვენ ლაბარაკობთ რენესანსზე ისევ და ისევ, მეორე ლექცია გვაქვს რენესანსის შესახებ. დამშვიდდით. გვექნება კიდე მესამე ლექცია, სადაც ძირითადად მე შევეცდები, რომ მიქელანჯელოზე გელაპარაკოთ და გელაპარაკოთ არქიტექტურაზე, რენესანსის ეპოქისა. იქამდე დღეს ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ რაფაელის შესახებ, რამდენიმე სიტყვას ვიტყვით ტიციანის, ჯორჯონეს შესახებ. ხოლო რაც შეეხება იქამდე ჩვენი ლექციის ძირითადი ნაწილი, დღეს მიეძღვნება რენესანსის ეპოქის ლიტერატურას, მათ შორის ძირითადად ჩვენ, ასე ვთქვათ, მიმოვიხილავთ სამ ავტორს. ერთი არის თქვენთვის უცნობი კაცი, იტალიელი, დიდი იტალიელი პოეტი ტორკვატო ტასო, მეორე გახლავთ შექსპირი, ხოლო მესამე, ნუ ნომრებით არ ვიძახი ხა ამას, და მესამე გახლავთ სერვანტესი თავის დონ კიხოტიან ად. პირველ რიგში ჩვენ დღევანდელ საუბარს, რა თქმა უნდა, დავიწყებთ შექსპირით, არა ქრონოლოგიური აზრით, რა თქმა უნდა, ისე დავიწყებთ შექსპირით და პირველ რიგში მე გეტყვით რამდენიმე სიტყვას, ასე ვთქვათ, შექსპირისა და მისი შემოქმედების შესახებ. საინტერესო ამ შემთხვევაში ჩვენ გვაინტერესებს ძირითადად, ასე ვთქვათ, ორი ტექსტი, ერთი ეს გახლავთ, რა ქვია იმას, ჰამლეტი რო გვაინტერესებს გასაგებია, მაგრამ მეორე ლედი მაკბეტი. საქმე იმაშია, რომ ჩვენ ძირითადად დღეს ვილაპარაკებთ განყოფაზე, ასე ვთქვათ, ეპოქებს შორის და იმ ფაქტზე, რომ შექსპირმა პრინციპში დაიწყო თავისი სულად ახალი ერა, ასე ვთქვათ, პოსტრენესანსული ერა, როგორც ლიტერატურაში, ისე ზოგადად აზროვნებაში. შეიძლება ამაში შექსპირს იმანაც შეუწყო ხელი, რომ მისი მოღვაწეობის პერიოდი დაემთხვა მე-16 საუკუნის ბოლოსა და მე-17 საუკუნის დასაწყის, რაც უკვე მხატრობაში განსაკუთრებით უკვე ნეონელა ბაროკოს დასაწყისი იწება, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ვთქვათ, განსაკუთრებით მე-17 საუკუნის დასაწყისიდან უკვე, როდესაც კარავაჯო ხატავს თავის ნახატებს, როდესაც ბერნინი დაიწყებს თავისი ქანდაკებების კეთებას. ეს დაახლოებით ის ეპოქაა, სწორედ როდესაც შექსპირი ჯერ კიდევ ცოცხალია და 1616 წელს, როგორც მე მახსოვს, იგი გარდაიცვლება. ბატონო, და უმრობენ ხოლმე, ეს შავი იუმორია, რომ შექსპირის გარდაცვალებასთან ერთად შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ დამთავრდა რენესანსიც. მაგრამ თავი, რაც ამ შემთხვევაში დღეს მე მინდა ამ კაცზე გითხრათ, არის ის, რომ იგი საბოლოოდ გამოყოფს, ასე ვთქვათ, ადამიანურ სამყაროს ღვთაებრივი სამყაროსაგან. იგი უკვე აღარ არის, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ესე აღვნიშნოთ, რელიგიური მწერალი ბრჭყალებში და მთლიანად თელ თავის ყურადღებას, თელ თავის ინტერესს და ნიჭს უთმობს სწორედ ადამიანური ამბების აღწერას, ადამიანური შეგრძნებების და, ასე ვთქვათ, ადამიანური ისტორიების. ხო, აქვე აუცილებლად, ხო, თავი თეზა, რასაც შექსპირი შემოიტანს, ასე ვთქვათ, ლიტერატურაში, ეს გახლავთ ესეთი, რომელიც დაახლოებით ესე შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ, რომ შექსპირის ადამიანი, იგივე ჰამლეტი ამ შემთხვევაში, გახლავთ არა შედეგების ადამიანი, არა ქმედებების კაცი, არამედ მიზეზების ადამიანი, ანუ ადამიანი ფიქრისა. რას ნიშნავს ახლა, რა არის შედეგების ადამიანი და რა არის მიზეზის ადამიანი? ამის, ასე ვთქვათ, უფრო თვალსაჩინოდ საჩვენებლად მე მინდა ერთი ძველი ესპანური ნოველა მოგიყვეთ, რომლის მთავარი პერსონაჟიც გახლავთ სალადინი. გაგიათ, ვინ არის სალადინი? სალადინი, ხო, სალადინით გაგიკვირდებათ და ხშირად არის ხოლმე ევროპულ, ასე ვთქვათ, გვიან შუა საუკუნეების პერიოდში, განსაკუთრებით ან რენესანსის პერიოდშიც, ხშირად არის ხოლმე ევროპული ნოველების, იგავების, ასე ვთქვათ, პერსონაჟი და როგორც წესი სამართლიანი ბრძენი მეფის როლი აქვს მას მინიჭებული. აი, ესპანურ ნოველაში წესია, რომ სალადინი ეუბნება თავის ვეზირებს, რომ ამბავი უნდა მოგიყვეთო რა, რაცა და სამი რაინდის ამბავი და მინდა თქვენო დაადგინოთ, ვინ არის ყველაზე მამაცი ამ სამ რაინდს შორისო. და უყვება ესეთ ამბავს, იყო და არა იყო რა, იყო სამი რაინდი, რომლებიც რაღაც ვთქვათ, ხეობაში ან მინდორში რა მნიშვნელობა აქვს ხა ამას, რაღაც დადგნენ, ტერი უნდა მოვიდეს. Ну, გამოშტა ეს მტერიც, მოახლოდა რაღაც, ვთქვათ, 200 კაციანი რაზმია, მოახლოდა სადღაც 100 ნაბიჯზე და აი პირველმა რაინდმა ესე, ну, მოახლოდენ 100 ნაბიჯზე, დაძრაც ხენი გაეკანა და დაეტაკა. Ну, გააგრძელეს იმათ, რა თქმა უნდა, წინსვლა, მეორე რაინდმა 50 ნაბიჯზე რომ მოახლოდენ, მაშინ დაძრაც ხენი და დაეტაკა. მესამემ დაძრაც ხენი პირობი და 20 ნაბიჯზე რომ მოახლოდენ, მაშინ. Да, Салдини ეკითხება თავის ვეზირებს, რომ ვინ არის ამ სამ რაინდში შორის, რომელია ყველაზე მამაციო. Ну, ვეზირებმა უთხრეს, რომ ყველაზე მამაცი არის პირველი რაინდი, იმიტომ რომ ის
ტერიო ის დაინახა რომ უახლოვდებოდა, ეგრევე გაიქანა და დაეტაკა. ხოლო ნუ მე რე შესაბამისად ასე ვთქვა, სიმამაცის კატეგორიებით მოდის მეორე და მოდის მესამე. ეს პირველი ვეზირი იყო მარტო ჩუმად რა და ეს პირველი ვეზირი იძახს ეგეთ რამს სავი მაკითხა რომ შენ რა ეთანხმები ამას რო თუ ჩუმად რატო ხარო და ნუ ეს ეუბნება რომ კი არ ეთანხმები ამას რო რატო არ ეთანხმები იმიტომ რომ ჩემი ღრმარწმენითო ასე არ შეგვიძლია ადამიანის ქმედებების მიხედვით ასე არ შეგვიძლია ვიმშოთ ასე ვთქვა მის ჭეშმარიტ ბუნებაზე ო და ამბობს ეგეთ რამს რო მე მჯერა რომ პირველი რაინდი იყო ყველაზე ასე ვთქვა ყველაზე მამაცი იყო მესამე რაინდი და არა პირველი რატო ვკითხეს და იმიტომ რომ მანო ესე იგი პირველმა რაინდმაო რა გააკეთაო როცა მტერი მოუახლოვდა ას ნაბიჯზე მაშინ დაძრა ცხენი და გაეკანავს. საერთოდ ცნობილი არის ეგეთი ფაქტიო რომ მტრის მოუახლოვების ცხენზე ამხედრებული მტრის მოუახლოვების ყურება არის ყველაზე უფრო რთული რამ, ესე ვთქვათ, რა მოლოდინი მტერთან გების. ჩემი ღმარწმენი თუ ამან იმიტომ კი არ დაძრა ასე ვთქვათ ცხენი მტერთან შესატაკებლად რომ არიქა მტერი გამოშდა და უნდა დავეძგერო. არამედ იმიტომ დაძრა რომ შეეშინდა არ შემეშინდესო. ანუ ცხენი არ მივატრიალო და არ გავიქცეო რა. 50 ნაბიჯზე რომ მეორე რაინდი უფრო მამაცი იყო ვიდრე პირველი რაინდი, იმიტომ რომ მან უფრო დიდხანს გაუძლო მტრის მოახლოების ყურებას და თავის შიშსო რა და მე მანას დაძრაო ცხენიო და მესამე იყო ყველაზე მამაცი, იმიტომ რომ მესამე მარტო მაშინ დაძრა ცხენი, როცა ამის სამხედრო აუცილებლობა იყო. ამინ? აი ამ ლოგიკიდან გამომდინარე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე ჩვენს ცნობიერებაში, ჩვენს აზროვნებაში, ლიტერატურაში შემოდის სრულიად ახალი ადამიანი. ადამიანი, რომლის მთავარი თავგადასავალი ხდება არა გარეთ, ღია სივრცეში, როგორც ვთქვათ, ტარიელის თავგადასავალი ხო, ვეფხსრო ერთგუნა გინდა თუ არა უნდა გაკოცო. ეს ისტორია აღარ გამოგვადგება, მთავარი ამბავი, ასე ვთქვათ, ჩვენი ხდება ადამიანის შიგნით. ზუსტად ესი არის შექსპირის სამლეტიც. გარეგნული ამბები შექსპირში, შექსპირის სამლეტში თითქმის არ ხდება რა. რა არის ეს მარტივად და უხეშად რო ჩამოთვალოთ, რა ხდება შიგნით? არაფერი, ეს ამლეტი ხან დედას და ბიძას შეუواردება, ხან ოფელიას შეუواردება შიშველი, ხან ფარდის უკან იმალება, ხან საფლავში ჩახდება. ანუ თითქმის არაფერი ისეთი არ ხდება, რაც თქვენ ერთი შეხედვით თქვენი ესეთი მძაფრი ყურადღება უნდა დაიმსახუროს, ხო? კაპიტან გარინის ჰიპერბოლოიდში გაცილებით მეტი და საინტერესო თავგადასავალი ამერწმუნეთ, ან განძის კონძულში, ვიდრე თქვათ ჰამლეტში შექსპირისა, ხო? მიუხედავად ამისა, ეს ტექსტი ითვლება მსოფლიო ლიტერატურის შედევრად და ითვლება არა გარეგან ამბავთა გამო, არამედ იმის გამო, რომ მან სამყაროს, როგორც გითხარით, შესთავაზა ახალი ადამიანი, ფიქრის ადამიანი, რომლის მთავარი ბრძოლაც არის არა რომელიმე ვატერლო ან აუსტერლიცი, ან დიდგორი, ან კრწანისი, ან კიდე რომელიმე ნებისმიერი, რომელიც გინდათ, არამედ რომლის მთავარი ბრძოლაც არის სინამდვილეში საკუთარ სარეცელზე, ან საკუთარ სკამზე, საკუთარ თავთან, საკუთარ შიშებთან, საკუთარ კომპლექსებთან და საკუთარ სურვილებთან. ეს არის მთავარი ახალი ნოვატორული შემოთავაზება, ასე ვთქვათ, შექსპირისა. სწორედ ამ ლოგიკის მიხედვით შეიძლება რომელიმე ძალიან მორცხვი შეყვარებული, რომელიც თავის შეყვარებულს სიყვარულს აუხსნის იმ კონკრეტულ წამს, გაცილებით უფრო მამაცი იყოს, ვიდრე ვთქვათ ნაპოლეონი აუსტერლიცის ბრძოლის წინ. ვიტყო, ეს ძალიან უცნაური ლოგიკა, მაგრამ ძალიან საინტერესო ლოგიკაც არის და ადამიანური კუთხიდან მე თუ ვინმე შემეკითხება, ძალიან მართალიც კაცმა რომ თქვას. იმიტომ რომ ქმედებები, ადამიანური ქმედებები ჩვენი, როგორც წესი ერთმანეთს გავს, ცნობილი ტოლსტოის ფრაზა რო გადავაკეთოთ, მაშინ როდესაც მიზეზები ამ ქმედების ჩადენისა, როგორც წესი განსხვავებულია ხოლმე. ძალიან კარგი. ხო, აქვე უნდა ვთქვათ, რომ როცა ვლაპარაკობდით თავიდან რელიგიურობისგან დაცლაზე შექსპირისა, გულისხმობდით სწორედ იმას, რომ მაგალითად შექსპირი ძალიან ხშირად თავისი ტექსტების ფაბულად ან სიუჟეტად იღებს ხოლმე ცნობილ ნაწარმოებებს ან სწორედ მის ეპოქაში მეტნაკლებად ცნობილ ნაწარმოებებს, მაგალითად ზოგიერთ იტალიურ ნოველას, რომელზეც არის დაფუძნებული მისი ზოგიერთი პიესა, ან მაგალითად ჰამლეტის სიუჟეტი ძალიან გავს ესქილეს ცნობილი ტრაგედიის სიუჟეტს ორესტეას შესახებ, არა? ზუსტად ისეა იქაც ყველაფერი, იქაც ეს არის რა ქვია, იქაც მამას მოუკლავენ, იქაც შური უნდა იძიოს, იქაც ასე ვთქვათ განცდებში ამ შურის ძიების გამო, იქაც დედა, რომელიც მამის მკვლელს გაყვება ცოლად, ნუ თვითონაც მოკლავს, ეხა იქ ანუ ზუსტი თანხვედრა არ არის, მაგრამ მსგავსება ძალიან დიდია. ოღონდ მაგალითად აი ორესტეას დასასრულს, ესქილეს ტრილოგიის დასასრულს თუ შევადარებთ, იმას რა ქვია, ჰამლეტს, აღმოვაჩენთ რომ იქ ესქილეს ტრაგედიაში სწორედ იმიტომ რომ მისთვის ღმერთი არსებობს, როგორც ესეთი, მთავარი პერსონაჟი არ კვდება.
ანუ იქ ათენა ჩამოვა სპეციალურად ორესტეს გადასარჩენად და იტყვის რომ ეს კაცი კი დამნაშავეა, მაგრამ არ არის დამნაშავე. და ჩვენთან ჰამლეტის შემთხვევაში, ხო, ჰამლეტის შემთხვევაში სწორედ ამიტომ არის რომ ტექსტის ბოლოს ყველანი იხოცებიან. აბსოლუტურად ყველანი. მოკდება მეფეც, მოკდება ეს დედაც, მოკდება ჰამლეტიც, მოკდება რა ქვია იმ კაც კაცო. ოფელიას ძმას რა ქვია? ლაერტი კი ბატონო, ლაერტიც, ხო? ნა ყველანი ესენი დაიხოცებიან იმის გამო რომ სინამდვილეში აწარმოებში წრე უნდა შეიკრას, ამბავი უნდა დასრულდეს, ყველამ საკუთარ საქციელზე პასუხი უნდა აგოს, პატიება როგორც ესეთი არ არსებობს რა. შესაბამისად ყველა იძულებულია, ასე ვთქვათ, თავისი ყუთვნილის სასჯელი მიიღოს ამ კონკრეტულ შემთხვევაში დაიხოცო. განსხვავებით ასე ვთქვათ ძველი ბერძნული ტრაგედიისგან, სადაც ღმერთ შეეძლო ჩამოსულიყო და ეთქვა რომ ეს კაცი კი დამნაშავეა, მაგრამ არც ისე დამნაშავეა და შეიძლება ვაპატიოთ. ძალიან კარგი. ეს რაც შეეხებოდა მოკლედ შექსპირის ჰამლეტს. ეხლა ძალიან როარ გაგვიგრძელდეს სიტყვა, ჩემი სურვილი იქნება რომ გადავიდეთ კიდე ერთ კაცზე, ძალიან მაგარ კაცზე, რომელზეც როგორც წესი ჩვენში იშვიათად ლაპარ არ არის პრობლემა, როგორც წესი ჩვენში მართლა არ არის არავით არის პრობლემა, ჩემ ამ ტერმა მისმინა ესე, გაშტერებული თვალებით 1 საათი. ისე რომ შეგიძლიათ გაერთოთ, თავარია ყურადღება ძალიან არ გაგექცეთ. რაღაცას ვამბობდი, ხო, ადამიანზე რომელსაც ჩვენში როგორც წესი ყურადღებას ნაკლებად აქცევენ ხოლმე და თითქმის არაფასებენ, მიუხედავად იმისა, რომ იგი თავისი ეპოქის უდიდესი პოეტი გახდა, შეიძლება უფრო სახელგანთქმულიც კი, ვიდრე თავის დროზე სერვანტესი და თავად შექსპირიც კი იყო, ეს გახლდათ ესეთი მეორე კაცი კი, ტორკვატო ტასო, მეორე კი არა და ხო, ვინც იყო, ეს არის იტალიელი პოეტი ტორკვატო ტასო, ადამიანი, რომელმაც დაწერა სრულად არაჩვეულებრივი პოემა, გათავისუფლებული იერუსალიმი. ეს პოემა იტალიურად გახლავთ დაწერილი, ინგლისურადაც არსებობს მისი თარგმანი, რუსულადაც არსებობს, მაგრამ ნუ ყველა ენაზეა ქართულად არ არის თორე და არც იქნება არასდროს, შემიძლია დაგამშვიდოთ. იმიტომ რომ ჯერ ერთი არ არსებობს ყოველ შემთხვევაში მე არ მეგულება არავინ არც ცოცხალთა და მე მგონი არც აი ერთი როგორც ვიცი, ამას წინათ მომიყვნენ სხვა შორის რომ იყო ესეთი გენიალური ქართველი ქართველი ებრაელი, სენაკელი კაცი, ჯემალ აჯიაშვილი, არ ვიცი გაგია თუ არა მისი არსებობის შესახებ, სულად არაჩვეულებრივი მთარგმნელი იყო და მას ჰქონდა ასე ვთქვათ სურვილად ტორკვატო ტასოს გათავისუფლებული იერუსალიმის თარგმნა. შალვა მითხრა, მე მგონი ბაკურაძე რომ მას უნდოდაო. არა, სამწუხაროდ გარდაიცვალა ის კაცი და ასე ვთქვათ შეუსრულებელი დარჩა ეს სურვილი. ეს არის უზარმაზარი პოემა, რამდენიმე ათასი სტროფია შიგნით. ძალიან გრძელი და ძალიან ისეთი პოემა, ძალიან რთულად შესასრულებელი. დღეს გეტყვით, რომ გალაქტიონს თუ გააცოცხლებთ, თორე მეტი, ასე ვთქვათ, ლექსის ოსტატი, გარითმული ლექსის ოსტატი მაგდონისა ჩვენთან ძალიან იშვიათია. Ну, არის რამოდენიმე варіант, ბატონო? რა უნდა გააკეთოთ? პროზა მთელი მოღამი ისე რომ ლექსია, თორე. ხო, აი დავით წერედიანს თუ დააძალებს ვინმე თარგმანს, არ ვიცი, მაგრამ სხვა მე ყოველ შემთხვევაში თითქმის არ მეგულება რომ ეგ მოახერხოს ვინმე ქართულად. ამიტომ არ გვექნება თან პოპულარულიც, მე მგონი რომ არ გახდება, იმიტომ რომ არის ნაწარმოებები, რომლების ეპოქაც გადის, ასე ვთქვათ, და უბრალოდ ადამიანები სხვა ეპოქაში იწყებენ ცხოვრებას და ის იდეალები, რომლებიც მაშინ ადრე ვთქვათ, მნიშვნელოვანი იყო, მე იმ ადამიანებისთვის აღარ არის მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ტორკვატო ტასოს, შემიძლია გითხრათ, რომ ეს იყო თავის დროზე ბესტსელერი, უნიკალური ბესტსელერი, რომელიც გამოსვლიდან 9 წელიწადში თუ არ ვცდები, 10 ჯერ დაიბეჭდა. ანუ რეპრინტი გაკეთდა. და ეს თვითონ ეს კაცი საკმაოდ ისეთი უცნაური ბედის კაცი იყო, დაბადებით ასე ვთქვათ, საკმაოდ შეძლებულ ოჯახში დაიბადა და ახალგაზრდობაც ძალიან შეძლებულად გაატარა, მაგრამ თავის ცხოვრების მეორე პერიოდი გაატარა საკმაოდ უბედურად, ერთი ხანი თუ არ შეძები 5 თუ 7 წელიწადი იგი იმაში რა ქვია, საგიჟეთში იჯდა. და სხვა შორის დელაკროვას დახატულიც ყავს, სხვა საგიჟეთში ემჯდა ტორკვატო ტასო. და ვერც კი დაესწრო თავისი ციგნის გამოცემას და რაზეც ძალიან ნერვიულობდა. სხვა შორის მისთვის უნდოდა გადაეცათ პოეზიის მეფის ტიტული, ყველთელი რომი მოწადინებული იყო ამისათვის, უბრალოდ გადაცემამდე 1 თუ 2 კვირით ადრე მოკვდა. და ვერ ისე შემოდგომაზე უნდა გადაეცათ, ავათიყო და ფიქრეს რომ გაზაფხულზე გამოჯამრთელდებაო და გაზაფხულზე რომ უნდა მიეცათ, მაშინ კი გარდაიცვალა უკვე. საინტერესო გახლავთ ის, რომ თუ რენესანსი და ეს ნამდვილად ასია, თუ რენესანსი გახლავთ ანტიკური ძველი ბერძნული რა ქვია ამას იდეების
იდეალების აღორძინება ხელოვნებაში, მაშინ ტორკვატო ტასოს პოემა, ყველა ეპიკური პოემა, შეგვიძლია ვთქვა, რომ უკანასკნელი დიდი ეპიკური პოემა, გახლავთ ჭეშმ ყველაზე უფრო რენესანსული ტექსტი, რაც კი არსებობს ალბათ. იმიტომ რომ ამ ტექსტს აშკარად ეთყობა, როგორც ცდილობს ავტორი, ყველა ნაბიჯზე მიბაძოს ჰომეროს. და ეს ტექსტიც, გათავისუფლებული იერუსალიმი, აშკარად დაწერილი არის ილიადას უზარმაზარი გავლენით და მიბაძვით, იმდენად რომ თავის მეორე სტროფში, ან ტექსტის დასაწყისშივე, ტორკვატო ტასო წერს ფრაზას, რომელიც ასე დამახასიათებელია ჩვეულებრივ ბერძნული, ძველი ბერძნული ლიტერატურისთვის: ო მუზაუ მიმღერე. გაგიგიათ ალბათ ეს ფრაზა, ხო? შეგხვედრიათ კიდევადაც. უბრალოდ ესე წერს ისის თავისი პოემის დასაწყისში და მერე აი გმირების, ჰერცოგების, რაინდების, მათი ჯარების, სტანისამოსის იარაღის აღწერილობის დროს, ბრძოლაში მათი განლაგების აღწერილობის დროს აშკარად ეთყობა ავტორს, რომ იგი ყველაფერში ცდილობს მიბაძოს ილიადას ცნობილ ამბავს და იერუსალიმის აღება, ხო, რა თავარი დამავიწყდა მოყოლის დროს, მეთქვა, იერუსალიმის აღება გადააქციოს, ისა ბოდიში ვთქვი, ხო, იერუსალიმის აღება გადააქციოს ტროას, აი ლეგენდარულ აღებად. საქმე იმაში გახლავთ, რომ მე-16 საუკუნის მეორე ნახევარში, როგორც ამობენ, ძალიან პოპულარული იყო ევროპაში იდეა ახალი ჯვაროსნული ლაშქრობებისა და ტორკვატო ტასოს პოემა ზუსტად დროს შესანიშნავად მოერგო. მასში აღწერილი არის პირველი ჯვაროსნული ომის ამბავი, აი 1090 რომელიც წელია 19 წელი, ხო? 16-ში დაიწყო, 15-ში პაპმა გამოაცხადა, 16-ში 19-ში აიღეს, ხო? აი ყველა მათი ამბავია და ტექსტში აშკარად ისმის მოწოდებები, ასე ვთქვათ, ახალი ჯვაროსნული ომებისაკენ, მათი აი გარდასულ გმირთა საქმეების მიბაძვისაკენ. აქვე მინდა გითხრათ, რომ ტორკვატო ტასოს პოემა მხოლოდ ამითი არ გახავთ ცნობილი. იგი ძალიან ცნობილია მის ინგლისურენოვანი თარგმანით და ზოგიერთი ლიტერატურის კრიტიკოსი დღეს მიიჩნევს, რომ დღეს რა, მე-20 საუკუნეში მიიჩნევდა, რომ ტორკვატო ტასოს ინგლისურენოვანი თარგმანი, რომელიც 1600 წელს გამოვიდა, 82-ში გამოვიდა პირველი ნაწყვეტები ამისი, რა ქვია, ტორკვატო ტასოს პოემისა, და 1600 წელს უკვე სრული თარგმანი არსებობდა ინგლისურად, 1600 წელს დღემდე ის თარგმანია სხვა რა. საქმე იმაში გახლავთ, რომ ეს არის სრულიად ლეგენდარული თარგმანი და ითვლება, როგორც გითხარით, ზოგიერთი ლიტერატურის კრიტიკოსი თვლის მას ასე, რომ ეს გახლავთ ერთ-ერთი კი არა და უბრწყინო ალესი თარგმანი, ყველაზე უკეთესი თარგმანი, რაც კი ოდესმე რომელიმე ენიდან, რომელიმე ავტორის, რომელიმე წიგნის, რომელიმე ენაზე შესრულებულა. დებით, ხო? აი ესე. ეგრე არა. და ითვლება, რომ შექსპირის ნაწარმოებებთან ერთად თანამედროვე ინგლისური ენის ჩამოყალიბებაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა სწორედ ტორკვატო ტასოს პოემის ინგლისურენოვანმა თარგმანმა. მე-16 საუკუნის 70-იან წლებში იყო ეს დასაწყისში, იყო ესეთი ბრძოლა, მოხდა ესეთი ბრძოლა, ლეპანტოს ბრძოლა, სადაც ევროპის გაერთიანებულმა ფლოტმა დამარცხა, ესპანეთის მეფის ძმა იყო მაშინ ფლოტის სარდალი, დაამარცხა ოსმალეთის იმპერიის ფლოტი ხმელთაშუა ზღვაში და ეს იყო, როგორც ამობენ, პირველი დიდი საზღვაო გამარჯვება, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ერთი მხრივ ოსმალეთის იმპერიის, ასე ვთქვათ, ამბიციების შეზღუდვას ხმელთაშუა ზღვის აუზში და მეორე მხრივ, ასე ვთქვათ, ევროპის განთავისუფლებას ნელ-ნელა და თანდათან ოსმალეთის იმპერიის ბატონობისაგან. ამ ბრძოლამ, როგორც ხუმრობენ ხოლმე, ორი ლეგენდა, ორი გენიალური რამ მისცა კაცობრიობას. ერთი ეს გახლავთ ტორკვატო ტასოს პოემა, რომელიც სინამდვილეში იქამდეც იწერებოდა და უშუალო შედეგი არ გახლავთ სწორედ ლეპანტოს ბრძოლისა, მაგრამ მეორე ნამდვილად უშუალო შედეგია, ეს არის ერთი ცალხელა გარუჯული ესპანელი, როგორც თქვენ სკოლაში ისწავლეთ, რომელიც ქუჩაში დგას და გვერდზე სუკანი, იმიტომ რომ ცალხელი ქონდა. ესე რა ქვია, ებიჯო, თუ დამასლით ვიტყვი. გიხოდი არა, სერვანტესი დიახ, რა თქმა უნდა, რომლის გვერდზეც დედიკოს ბიჭი დგას, მსუქანი გახსოთ, ხო? ეს თუ არ გახსოთ ეს ეპიზოდი, კაცი რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა, უნდა გესწავლოთ სკოლაში წესით, ხო? იქ არის ეგა. ხო, ეს ცალხელა გარუჯული ესპანელი, ნამდვილად გახლავთ მიგელ დე სერვანტესის ვედრა, ანუ თქვენებურად მარტივად სერვანტესი, დონ კიხოტის ავტორი, რომელიც უშუალოდ იღებდა მონაწილეობას ლეპანტოს ბრძოლაში და ის თავისი ცალი ხელით მიაკარგა იქ. ჩემო ბატონო. დიახ. დონ კიხოტი დაწერა ცალი ხელით.
საქმე იმაში გახლავთ, რომ ლეპანტოს ბრძოლამ დიდად განსაცვლა დონ კიხოტის შემდეგი ბედი. მან ბრძოლის შემდეგ რამდენიმე წელიწადი ტყვეობაში გაატარა და ხშირად გარბოდა იმ ტყვეობიდან, მაგრამ ყველა ჯერზე უკან აბრუნებდნენ. ბოლოს დების მზითევის დახმარებით, ანუ დემა საკუთარი მზითევი ეს მას გავტეხავ. დემა საკუთარი მზითევი გადაუხადეს, რომ ტყვეობიდან დაეხსნათ ესა და ჩამოვიდა როგორც იქნა ესპანეთში, მაგრამ სამსახური ვერ იშოვა და ბოლო დაიწყო მუშაობა გადასახადების ამკრეფად. და ამ გადასახადების აკრეფაში, ასე ვთქვათ, რაღაცა დოკუმენტები გაებნა, რის გამოც დააპატიმრეს ჩვენი ჯვირფასი სერვანტესი, ჩასვეს ციხეში და სწორედ მადრიდის ციხეში დაიწყო მან დონ კიხოტის პირველ ტომზე მუშაობა. იქ და აი იქ, ასე ვთქვათ, სინამდვილეში რა არის ეს ნაწარმოები, გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მაზოხისტური ტექსტი, რაც კი ოდესმე მეწამიკითხავს მაგალითად რა. იმიტომ რომ ტექსტში აშკარა ავტორი როგორ უსწორებს საკუთარ იდეალებს, საკუთარ ახალგაზრდულ რწმენას წარმოადგენს ანგარიშს. სწორედ იმით, რომ წარმოგიჩენთ მათ, თუ წარმოგიჩენთ ირონიული აზრით, ასე ვთქვათ, და თქვენი საშუალებას გაძლევთ ბოლომდე, აი ეს კამიდან ჩამოვარდნამდე იცინოთ, ასე ვთქვათ, მის უცნაურ რაინდულ ახირებათა გამო. ონდეს ძალიან ტრაგიკული ტექსტიც გახლავთ ამასთან ერთად, იმიტომ რომ ტექსტში აღწერილია სამყარო, სადაც ყველა ხარბია, სადაც ყველა მომხვეჭელია, სადაც ყველა სასტიკია და ბოროტია. ერთადერთი ადამიანი, რომელიც ესეთი არ არის, გახლავთ ყველაზე უფრო სუსტი და ყველაზე უფრო გადარეული დონ კიხოტ ლამანჩელია რა, რომელიც შეშალა რაინდულმა რომანებმა ტექსტში ესეა და წავიდა ქვეყანაზე სიკეთის სამსახურად. ავტორი აშკარად მიგანიშნებთ, რომ ამ ქვეყნად, აი ამ ხარფთა, სასტიკთა და ბოროტთა ქვეყნად, თუ გინდა რომ თუ მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება ადამიანი იყოს სიკეთის მსახური, თუ გიჟი იქნება. ორი არავითარ შემთხვევაში ჭკუათ მყოფელი კაცი ამ ამბავს არ იკისრებს. დონ კიხოტმა და ჰამლეტმა კიდე უფრო მეტად ლიტერატურაში ბიძგი მისცეს სრულად ახალი ტიპის გმირების გაჩენას, რომელსაც მერე დოსტოევსკი თავის იდიოტში წარმოაჩენს იდიოტის სახით და ჩვენში, ჩვენზე თუ ვიტყვით ქართველებზე მაინც და მაინც, მიხეილ ჯავახიშვილი თავის თეიმურას ხევისთავის სახით აღწერს. თეიმურასის ამ მიხეილ ჯავახიშვილის უბის წიგნში თუ მას წაიკითხავთ, შეგხვდებათ ჩანაწერი თეიმურას ხევისთავი როგორც ჰამლეტი. ეს ფრაზა აღარავითარ ეჭვს არ ბადებს იმისას, რას რისი გაგრძელება იყოს, შეიძლება იყოს აი ეს ცნობილი ჩვენი ლიტერატურული გმირი. მე თუ რამდენჯერაც ფეხი დამისდება, იმდენჯერ გაიცინეთ თქვენ, კარგად ვერ იქნება საქმე. დია. ხო. არა, კარგი. ხო, რა შეეხება დონ კიხოტს, დონ კიხოტი ძალიან საინტერესო ტექსტი გახლავთ, როგორც ისევე როგორც ასაცილო, მაშინ არის ბევრი, ძალიან ბევრი ლიტერატურული სიახლე, მაგალითად მეორე თავში, საკუთარ პერსონაჟთან, საკუთარ ტექსტში შედის თვითონ სერვანტესი. საკუთარ პერსონაჟს ელაპარაკება და იქ პერსონაჟი ეუბნება, რომ ზორა, აუ ეს სერვანტესიო, რაანაი დებილი ტიპიაო რა. პირველი ტომი დონ კიხოტის რა კარგად დაწერა და მეორე რას გავსო? ანუ წარმოიდგინეთ, რომ წიგნში ამავე წიგნის პერსონაჟი ელაპარაკება ავტორს იმ წიგნზე, რომლის პერსონაჟიც თვითონაა. ძალიან ამნეული ამბავია, მაგრამ ამ ლიტერატურულ ხერხს მე ძალიან ხშირად ერთი პერიოდი დაივიწყებენ და მე ძალიან ხშირად გამოიყენებენ, როგორც მოდერნისტები მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში, ისე განსაკუთრებით პოსტმოდერნისტები მე-20 საუკუნის ბოლოსა და 21-ის დასაწყისში, ანუ როდესაც ავტორი შებოდიალდება, ასე ვთქვათ, თავის ტექსტში და იქ საკუთარ პერსონაჟებთან ხელის ჩამორთმევით ერთობა ხო. დიახ. ხო, ძალიან კარგი. რომელი საათია? დრო არ გაგვექცეს. არა, ეგრე არა. ანუ ნახევარი საათი, ხო, 3:02 წუთი. კი ბატონო. ჯერ ცოტა დრო გვაქვს. ხო, აქვე მინდა ერთი ცნობილი ამბავი გითხრათ, რომელიც ხო ასევე სერვანტესს ეხება. სერვანტესმა თავისი ეს დონ კიხოტიც ბესელერად იქცა თავისი ეპოქისა. 1605 წელს მიუხედავად იმისა, რომ არონდოდა მან დაწერა მეორე ტომიც თავისი დონ კიხოტის, რომელზეც უკვე გითხარით რამდენიმე სიტყვა და საინტერესოა ის, რომ თვითონ სერვანტესს ანუ ბედურ ცხოვრება ჰქონდა, ის დიდა შვილს, მას მერე რა ცოლი გაექცა და მოკლედ ძალიან ესეთი ტრაგიკული ისტორიის კაცი იყო, იმისთვის რომ თავი ერჩინა ზოგჯერ. ეხა არ ვიცი როგორ არის მეტროში ცოტა დიდი ხანი არ ყოფილვარ, მაგრამ ჩემს ბავშვობაში იყო ესე, რომ მათხოვრები დადიოდნენ და სიმღერებს მღეროდნენ ხოლმე. აი დეიდებო ბიძიებო დამეხმარეთ, რაღაც ობოლი ბიჭი ვარ, როგორ არის ეს სიმღერა, გაატაკი დამეხმარეთ. აი ამ ტიპის სიმღერებს სერვანტესი იმდენად უჭირდა ხოლმე, ეს მოდა ძველ ესპანეთშიც არსებობდა და ორ დუროდ, როგორც ცნობილია ხოლმე, როგორც ცნობილია დონ კიხოტისა, სერვანტესი უწერდა ლექსებს სევილიელ მათხოვრებს
რომ მათ მერე ქუჩაში ეს ლექსები ემღერათ და გარდა ამისა, ეხა თქვენ გეცინებათ, მაგრამ ცნობილია, რომ დონკიხოტის ავტორი ლექსებს უწერდა უნიჭო შეყვარებულებსაც. მაშინ ესეთი ტრადიცია გახდათ, მაშინ აკეთილი არ იყო ფულს იღებ დამაში. ესე იგი, რა ქვია? მოგეხს მაშინ იყო ესეთი ისა, რომ მოკლედ გოგოს შებმა თუ უნდა დავინმეს, ბიჭები საყურადღებოდ ამბობ ამას, გოგოს შებმა თუ უნდა დავინმეს, აუცილებლად მოკლედ ემენა და უნდა ემღერა და აი მუსიკის ფონზე რაღაცა ხოტბის საქებარი ლექსი უნდა წაეკითხა და ხო იყო კაცი, ახლა არა აქ ლექსის წერის ნიჭი, მე რა აქ თქვა რაღაცა ძროხას კლავს კარგად. ლექსის წერის ნიჭი არ აქვს. და აი ესეთ ადამიანებს, ვისაც ლექსის წერის ნიჭი არ ჰქონდათ, მაგრამ ფული მოეძებოდა ჯიბეში, რამდენიმე ვერცხლის ფულის საფასურად სერვანტესი დაუწერდა ხოლმე ესე იგი ლექსებს საკუთარი სატფოსთვის სამღერლად, ჯონ ბატონ. აი ესე. არა, არც ცნობილი არ არის, არც ერთი რასაკვირველია. არ უნდა და ბევრი მიზეზი აქვს მაგას, განსაკუთრებით ასე ვთქვათ, პირადი ცხოვრებისეული, თუმცა გაირკვა მაშინ ესეთი ამბავი, როგორც ამობენ ახლა, რომ სხვა აპირებდა ასე ვთქვათ გაგრძელების დაწერას და მან გადაწყვიტა, რომ იმის ნაცვლად რომ საჯიჯგნად მიეცა სხვის ხელში ასე ვთქვათ თავისი ეს. ახლა ცხოვარი რომ რაღაც ძალიან პოპულარულ ფილმზე რომ რიმეიქს გადაიღებენ ხოლმე. დაახლოებით ისეთი რამის გაკეთება უნდა და ვიღაცას რა და ამან ადგა და ბახ ესე იგი რა ქვია თავისი მეორე ტომი შემოგვაშველა ეგრევე. თუმცა თვითონ მიაჩნდა რომ დონკიხოტი არ იყო მისი მთავარი ნაწარმოები და მიაჩნდა რომ ესეთი ტექსტი აქვს მას პერსილევსსა და სიგიზმუნდას ნებანი ან პერსილევსსა და სიგიზმუნდას ყარიბობა და ის იყო უფრო მნიშვნელოვანი ტექსტი ვიდრე ასე ვთქვათ აი ეს პირველი რომელსაც გელაპარაკეთ. ეხლა დავანებოთ ლიტერატურას თავი, იმიტომ რომ ძალიან დიდ ხანს წავიღებს დონკიხოტზე და სერვანტესზე ლაპარაკი, ვისაც ქართულად გინდათ სერვანტესზე ბიოგრაფიულად ძალიან კარგი წიგნი წაიკითხოთ, ეს გახლავთ 1941 წელს თუ 2 წელს გამოცემული წიგნი. ახალი გამოცემაც არსებობს ამ წიგნისა, მე როგორც ვიცი. დათარგმნი არ არის ქართულად დაწერილი. ესე იგი, იყო ესეთი არაჩვეულებრივი ქართული ლიტერატორი ნიკა აგიაშვილი, არ ვიცი გაგიგიათ თუ არა მისი არსებობის შესახებ, მას ეკუთვნის წიგნი ჭაბუკები დარჩნენ მარად, აი ლადო ასათიანის, მირზა გელოვანის და ასე შემდეგ შესახებ. მას მიუძღვნა ლადო ასათიანმა ცნობილი ლექსი აგიაშვილსთან ხელოვნებასთან და რო დავაკავშიროთ. აგიაშვილსთან ნიკასო არ ნაყვარება პიკასო, გაჯავრებულა პიკასო რა დაუშავე ნიკასო. აი მაკკაძე არის ამ შემთხვევაში ლაპარაკი, ამ გაგანია ომის დროს ნიკა აგიაშვილმა დაწერა ესეთი წიგნი. მიგელ დე სერვანტეს ი საავედრა, სერვანტესის ცხოვრება. მისი ბევრი გამოცემა არსებობს, მეც კი ორი ცალი მაქვს, ასე ვთქვათ. ასე რომ შეგიძლია იოლად იპოვნოთ და წაიკითხოთ ყველაფერი ძალიან კარგად დაწერილი სერვანტესის შესახებ, აი ეს ადამიანურად. და ძალიან ბევრს მიხვდებით მერე დონკიხოტი რატო არის მაზოხისტური ნაწარმოები სინამდვილეში. იმიტომ რომ დონკიხოტის თვისებებს ძალიან ბევრს უპოვით თავად სერვანტეს აი ამ ნაწარმოების ავტორს. დიახ. ძალიან კარგი. ხო, ეხლა გადავიდეთ მხატვრობაზე, დრო არის უკვე, უნდა მოვასწროთ აუცილებლად და დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ ძირითადად რაფაელის შემოქმედების შესახებ და ბოლოს შევეცდები, რომ ძინარე ვენერებისა და პორტრეტებზე გესაუბროთ რენესანსში. პირველ რიგში მე მინდა გაჩვენოთ აი ეს სურათი, რაფაელის ნახატი, მისი ერთ-ერთი ადრეული ნახატი. ეს გახლავთ ღვთისმშობლის კორონაცია კი ქვია, მაგრამ ქართულად ეგრე ქართულად სისულელე გამოდის. ღვთისმშობლის ამაღლება, შეიძლება ესე უფრო ზუსტი იქნება ქართულად. თორე კი კორონაციაც ქვია, რა თქმა უნდა, კი. მე გონ პირდაპირ ლათინური იქქვია ესე რა. და ზუსტად ის არის გადმოტანილი, თორე წეს ანუ შინაარსობრივად თუ დავარქმევთ ღვთისმშობლის ამაღლება შეიძლება იყოს. თქვენ გომბრიხთან ნახეთ? არა, ის ქართული. ხო, კი ბატონო, კი. შეგიძლიათ ახლა რატო გაჩვენებთ ამ სურათს? ეს უამრავ მხატვარს აქვს დახატული, ძალიან პოპულარული თემა გახლავთ რენესანსის ეპოქაში. ძირითადად ესე გამოსახავენ ხოლმე, რომ სურათი გაყოფილია ორ ნაწილად, ხშირად ქვედა ნაწილში მოთავსებული არის ან წმინდანები ხოლმე, როგორც წესი, ან წმინდანები კი არა, ბოდიშს ვიხდი, ან ანგელოზები, ან ისინი რა ქვია, მოციქულები. ამ შემთხვევაში მოციქულებს ხედავთ თქვენ აქა, ქვემოთ ის არის სასახლე, უბრალოდ რომელშიც იდეაში ღვთისმშობელი წევს. გარდაცვლილი ღვთისმშობლის დახატვას მე გითხარით, რომ ერიდებიან ხოლმე, იმიტომ რომ რთული დასახატია ძალიან და ბევრ ასე ვთქვათ და ისიც გითხარით, მე მგონი რომ რენესანსული ხელოვნება მართალია თავისუფალი ხელოვნებაა, მაგრამ კონიუნქტურისაგან ბოლომდე თავისუფალი არ არის. მან უნდა გაითვალისწინოს რაღაცა თქვა დაწესებული ნორმები და რასაც არ უნდა გადაუხვიოს, მაგალითად თუ მაინც და მაინც ეკლესიის ჭერში შველი ფიგურებით მოხატავ, მე დაიქირავებენ სხვა მხატვარს და ტანსაცმელს მიახატინებენ ზეთ. ამაზე ჩვენ
თქვით უკვე, კი ბატონო, კი. ამიტომაც რაღაცა ჩარჩოებში უნდა ჩაჭდეს რა. სიმართლე გითხრათ, ამ სიუჟეტზე უკეთესი ნახატებიც ვიცი, რომელიც ამ ეპოქაშიც და შემდეგნა ეპოქაშიც დახატული აქვთ. მხატვრობს მათ შორის ველასკეს, ჩემი აზრით, მე ყველაზე უფრო ველასკესის მომიყვარს, აი ესა, აქვია ღვთისმშობლის კორონაცია, მაგრამ ეხა რადგან ბაროკოზე არ ვლაპარაკობ და რენესანსზე ვლაპარაკობ, მე მინდა ერთი ესეთი ამბავი შემოგთავაზოთ, ერთი დეტალია, ასე ვთქვათ, ეს არის ეგრეთ წოდებული ორი ცენტრის პრინციპი. რას გულისხმობს ორი ცენტრის პრინციპი? ორი ცენტრის ეგრეთ წოდებული და აიმახსოვრეთ რა, ეს ეგრეთ წოდებული, ანუ ტერმინებს ვიყენებ ისე, რომ თქვენ შედარებით იოლი იყოს გასაგებად და ზედმეტად რაღაცებით არ დაგტვირთოთ რა. ეს რას გულისხმობს? ეს გულისხმობს სურათს, რომელზეც ორი ამბავი არის მოყოლილი. ხვდებით ხო? ანუ კლასიკურად ჩეულებრივ სიტუაციაში სურათი არის ერთი ცენტრი, ანუ ერთი ამბავია, რომელსაც სურათი გიყვება. არის სურათები და ამას რაფაელმა ძალიან დიდ ხანს შესწირა საკუთარი სიცოცხლე, რომ ასე ვთქვათ, მოგიყვეთ ორი ამბავი ერთდროულად. მაგრამ ამ სურათზე ჯერ ეს რაფაელს არ გამოძდის, ხედავთ რომ ფაქტიურად ეს ერთი სურათი კი, მაგრამ ორი სურათია კაცმა რო თქვას რა. იგი სიმწყედლად გაყოფილი არის, ხო? შუაში არის ეს რაღაცა ღრუბლების ფენა, ქვემოთ არის სხვა, ასე ვთქვათ, სცენა, ზემოთ სხვა სცენა. აი რაც შეეხება ზემოთა სცენას, ძალიან მე მინდა რომ მე არ დაიბნეთ. სხვადასხვანაირად ხატავენ ხოლმე ამ სცენას. ხატავენ ესე, როგორც ახლა არის, მაგრამ უფრო ხშირად ხატავენ იმას, რა ქვია, ქრისტესთან ერთად ხატავენ მამა ღმერთსაც. და ხშირად არის ხოლმე, რომ ორივენი ერთად ადგამენ გვირგვინსეთ. მამა ღმერთი ესწრება, როგორ ადგამს ქრისტე იესო გვირგვინს დედამისს რა. აი რაღაცა ღვთაებრი უჭკნობ გვირგვინს მარადიული სიცოცხლისას და ღვთისმშობლობისას, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში ეს გამონაკლისია, ასე ვთქვათ, და მხოლოდ იესო და მარიამი არიან დახატული. ტიციანსაც აქვს სხვა ჯორის მსგავსი სურათი დახატული, ოღონდ ის სამი ნაწილისაგან შედგება. უკვე ეს ნაწილები იქაც ხრუბლებით არის გამოყოფილი ერთმანეთისაგან და მესამე ნაწილზე ხატია უკვე მამა ღმერთი, ასე ვთქვათ. ხო. დიახ, ხო, სურათი. საქმე იმაში გახლავთ, საქმე იმაში, რომ ნუ უკან ხედავთ, რომ ქერუბიმები ისინი, რა ქვია, ანგელოზები, რომლებიც ახლავან, ასე ვთქვათ, ღვთისმშობელს. ერთი წუთი გეხვეწები. სანამ და მეერე ვილაპარაკოთ ეგ ყველაფერი იმის ბოლოს. საქმე იმაში გახლავთ, რომ მე მინდა დაიმახსოვროთ ეს ერთი დეტალი, ანუ სურვილი იმისა, რომ ერთ სურათზე ორი ისტორია იყოს მოყოლილი, დაიმახსოვროთ, იმიტომ რომ ეხა შევეცდები კიდე ერთი თემა შემოგთავაზოთ. რაფაელის, ასე ვთქვათ, მიერ გამპირობებული არ ვიცი, მაგრამ რაფაელის შემოქმედებაში ძალიან კარგად ჩანს ისეთი. ეს გახლავთ ღვთისმშობლის ნიშნობა, ღვთისმშობლის ქორწილი, უფრო ზუსტად თუ ვიტყვით ინგლისურად ეს ერქმევა ამ სურათს, ვედინგია. ღვთისმშობლის ძლე, ეს არის სცენა, სადაც იოსები მარიამს გადასცემს, ასე ვთქვათ, ბეჭედს გაუკეთებს თიცე და რას მინდა რომ განსაკუთრებული ყურადღება მიაქციოთ. რენესანსის ეპოქაში მხატვრობაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდა სურათის გეომეტრიული დაყოფის პრინციპი, ან გეომეტრიულად აგების პრინციპი. ეს გულისხმობს რას? რამდენიმე რამეს გულისხმობს. პირველი იმას, რომ ამით ისინი თვლიდნენ, რომ სურათი იყო განსაკუთრებით მოწესრიგებული. მაგალითად, სურათის ერთ კუთხეშიც იმდენ პერსონაჟს დახატავდნენ, რამდენსაც მეორე კუთხეში დახატავდნენ. სურათის სიღრმეში ადამიანთა იმდენ ჯგუფს განათავსებდნენ, რამდენსაც მეორე კუთხეში გა, ბატონო? თქვენი აზრით ეხა ხორცის მრეწველობას ლექციაზე ხართ? აბა რას გელაპარაკი? ხო, სკოლაში რა ვიცი, ხო, თუ ისწავლეთ ძალიან კაი. ესე იგი, რა ქვია, ზუსტად ისევე როგორც ამ სურათია. სურათი აუცილებლად იყოფა, ზუსტად სურათი აუცილებლად იყოფა შუაზე. აუცილებლად იყოფა შუაზე, როგორც წესი რაფაელი ამას ახერხებს ხოლმე სურათის სიღრმეში დარგული ხით, რომელსაც ყველა შემთხვევაში დარგავს, საჭირო იქნება, არ იქნება საჭირო, ამას არაფერი გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. ამ შემთხვევაშიც რაფაელი იყენებს ცენტრის, ასე ვთქვათ, ცენტრისკენულ თუ დანულ პრინციპს. ეს არის ბეჭედი, რომელიც ზუსტად სურათის ცენტრში ხატია, ეს დეტალი, ასე ვთქვათ, ბეჭედი, რომელიც იოსებს უჭირავს ხელში, შეგიძლიათ გააავლოთ ხაზი და აღმოაჩენთ, რომ სურათი შუაზე იყოფა, ერთი ხაზი გადის აი კარებში და სარკმელში, რომელიც უსასრულობას ეციურ სამყაროს უერთდება, მეორე კიდე ზუსტად თანაბარ ნაწილებად გაყოფს სურათს. სურათის ერთ კუთხეში ამჯერადაც იმდენი თავებით დათვალეთ, ხეულებით მუდათვლით, იმიტომ რომ ცოტა რთულია, ესე იგი, რა ქვია, ზუსტად იმდენი თავი იქნება რამდენიც მეორე კუთხეში. სურათის სიღრმეშიც იმდენი ჯგუფი იქნება ადამიანებისა, რამდენიც
ასე ვთქვათ, მეორე კუთხეში იქნება. მაგრამ კიდევ ერთი დეტალზე მინდა ყურადღება გაგამახვილებინოთ, რომელიც რენესანსის ეპოქაში არა, მაგრამ რენესანსის ეპოქაშიც, მაგრამ განსაკუთრებით მე-19 საუკუნეში გახდება პოპულარული და დაიმახსოვრეთ, როდესაც ჩვენ მე-19 საუკუნის მხატვრობაში ორიენტალიზმს ვისწავლით, მაგალითად, რაც უფრო უნიჭო იქნება მხატვარი, ან უფრო ზუსტად თუ ვიტყვით, რაც უფრო ნაკლებ ნიჭიერი იქნება მხატვარი, ამ დეტალს, რომელიც რაფაელის მოგონილი არ არის, მაგრამ მის ასე ვთქვათ, შემოქმედებაში კარგად ჩანს, ეს ლეონარდოსთანაც ძალიან კარგად ჩანს და ძალიან ბევრ სხვა რენესანსის მხატვრებთანაც, ისინი თავიანთ შემოქმედებაში გამოიყენებენ. საქმე ეხება სურათის დაყოფას არქიტექტურული დეტალების მეშვეობით. იქნება ეს თაღები, იქნება ეს ფილაქანი, იქნება ეს ჩვეულებრივი, რა ქვია იმას, იატაკზე რო აგებენ. ხო, მეტლახი კი ბატონო, ესე შეგვიძლია ვთქვათ, ხო, კაფელი რამდენად არ ვიცი, არა მეტლახი კი ბატონო. ანუ რაც უფრო მეტად, ანუ რა არის ცით ბაროკოში მე არ ყოფენ ამ პრინციპს რა და ბაროკოში აღარ არის ეს რომ სამკუთხედი უნდა გამოდიოდეს და ოთხკუთხედი უნდა გამოდიოდეს და არეკა სურათები გავდი, იქ არის ეგრე, აი როგორც დავხატავ ისე დავხატავ, მე ძალიან უხეშად თუ ვიტყვი, ხო, აი პირდაპირ მოვედი და დავხატე ამბავია რა, იქ ეგ არის მთავარი და რენეს იმაში რეალიზმში მე უკან დაბრუნდებიან ცოტა და რაც უფრო ასე ვთქვათ ნაკლებად ნიჭიერი იქნება მხატვარი ამას იოლად შეამჩნევთ, უფრო მეტად გამოიყენებს აი ამ პრინციპს დაყოფისას, რომ არ შეეშალოს ვაი და არ შეეშალოს და ეს პერსონაჟები ასე ვთქვათ სწორად დაალაგოს რა. რეალიზმში მე შემოვა კიდევ დამთავრდა ლექცია. ჯერ არა, ხო არა, პრობლემა არ არის, არავით არის, ისე ვიკითხე. ისა რა ქვია, რეალიზმში თქვენ ნახავთ მაგალითად, რომ წონასწორობის პრინციპი შემოვა. კიდე რომ მაგალითად სურათის ერთ კუთხეში ბევრ ხავს თუ დახატავს ვიღაცა, მეორე კუთხეში უნდა დახატოს რამე მძიმე. ხო, აი მაგალითად არის ეგეთი ნახატი ორიენტალიზმში, აღარ მახსოვს თავსდები რიხტერის ნახატია. ესეთი ის არის, რა ქვია, ნავია დახატული, ერთ ბოლოში ეს ხალხი ზის, მეორე ბოლოში პანჩატური დგას. ზუსტად იმიტომ, რომ ანუ ეს წონასწორობა ძალიან კარგად არის რა. და არის ბევრი სხვა ნახატი, რომლებზეც ჩვენ ვილაპარაკებთ თავის დროზე. რაც შეეხება ამ სურათს, მე მინდა განსაკუთრებული ყურადღება მიაქციოთ ტაძარს, რომელიც უკან დგას. სინამდვილეში ეს ტაძარი, რა თქმა უნდა, არ არსებობს. იგი აქ გამოხატავს რაღაც, როგორც ამბობენ, სოლომონის ტაძრის, ასე ვთქვათ, ვირტუალურ მას გამოხატავს რაღაც არარსებულ მდგომარეობას, რომელიც რა თქმა უნდა არ ქონდა ნანახი და შეუძლებელია ქონოდა რაფაელს ნანახი და ტაძარი, რომელიც უკან ხატია, მან დახა თვითონ არქიტექტორიც იყო რაფაელი ყოველ შემთხვევაში, თავის ცხოვრების უკანასკნელი წლები მან გაატარა როგორც წმინდა პეტრეს ტაძრის არქიტექტორმა და მერე მოკვდა ისევე როგორც წმინდა პეტრეს ტაძრის დანარჩენი არქიტექტორები დაიხოცნენ ტაძრის დამთავრებამდე. სულყარა დაიწყოცა. ყველა მოკვდა. ესე. ერთი 10 კაცი ამკვდარი. ხო, ხო და ანუ ამ ტიპის მე ისე თქვა მითხრა რომ ამ ტიპის გამოცდილებაც ჰქონდა მეთქი და როგორც ამბობენ ძალიან ზუსტი მოკლედ არქიტექტურული გათვლებით არის დახატული ეს ტაძარი. იმასაც ამბობენ რომ იყო ესეთი კაცი დონატო ბრამანტე, სწორედ ამ ეპოქაში მე-16 საუკუნის დასაწყისში ძალიან მაგარი არქიტექტორი თავისი ასე ვთქვათ იმ პერიოდის იტალიისა და მას აქვს აშენებული ტაძარი რომში, რომელიც ძალიან გავს ამ სურათს, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ. თუმცა მეცნიერების აზრი აქ იყოფა და ზოგიერთები ამბობენ რომ აი ბრამანტეს გავლენაა და რაფაელმა იმიტო დახატა ესა, მოეწონა და იმიტო და ზოგიერთები ამბობენ რომ რაფაელს არ ქონდა ნანახი ის ტაძარი, შეუძლებელია ნანახი ქონოდა და ისე დახატა. ну ეს ახლა მეცნიერებს დავანებოთ როგორც უნდათ ისე გადაწყვიტონ, პრინციპში ჩვენთვის უერთია, რომ თქვენ იჩოდეთ რომ ეს ტაძარი აგებულია ძირითადად იმ კრიტერიუმების მიხედვით, რომელი კრიტერიუმებიც მაშინ ასე ვთქვათ არქიტექტურულად რენესანსის ეპოქის ხელოვანისათვის მისაღები იყო. ხო? საჩორის დონატო ბრამანტეს აი სამლოცველოს, რომელიც მას აშენებული აქვს რომში, როგორ ქვია იცით? აი ეს ქართულად როგორ იქნება? სალოცავიკო. ხო, ანუ პატარა სალოცავი რა. ხო, კნობით ალერსობით კი არა და ესეთი ფორმა აქვს, ხო. ტამპიეტო ქვია თუ არ ვცდები იტალიურად ამ იმას რა. ხო, პატარა სალოცავი რა, სალოცავიკო. ან ეკლესიაკო რა ძგინათ ის დაუძახეთ რა. ძალიან ლამაზია, 502 წელს არის ის აშენებული, როგორც მე მახსოვს რა. უფრო ცოტა ადრე, ხო. ბატონო? ის ბიჭი რასაკეთებს? მოიცა კაცო ერთი წუთი.
ესე იგი, რა ქვია, საქმე იმაში გახლავთ, რომ ამბიცს მიაქციეთ განსაკუთრებული ყურადღება, მართალი ხართ თქვენ ამ ჩვენს ელასტიკებიან ჭაბუკს. საქმე იმაში გახლავთ, რომ მე მინდა თქვენ დარწმუნდეთ, რომ ეს ტანისამოსი, რომელიც ახლა აქ პერსონაჟებს აცვიათ, არაფერ შუაში არ არის, ასე ვთქვათ, იმ ტანისამოსთან, რომელიც 2000 წლის წინ პალესტინაში ეცვათ. ეს არის კლასიკური იტალიური სამოსი პრინციპში, რომელიც რენესანსის ეპოქის იტალიელებისთვის ჩვეულებრივად მისაღები იყო და აი ეს, ასე ვთქვათ, როგორ ვქვი ამას, ეს დეტალიც, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ახალ ნაბიჯზე აიძულებს მხატვრობას, რომ გადავიდეს და მან შეიძინოს ნაკლები კონკრეტულობა და მეტი თანამედროვეობა, ესე ნაკლები ისტორიულობა და მეტი თანამედროვეობა, ანუ სიმბოლური იყოს შედარებით ნაკლები, თუმცა ამ სურათი ძალიან ბევრი სიმბოლოა, მათ შორის თქვა შეიძლება ილაპარაკოთ და შეიძლება ლაპარაკობენ ხოლმე ამაზე, აი უკან სივრცეზე, ასე ვთქვათ, აი ბუნებას, რასაც ეძახით თქვენ და სარკმელში რაც ჩანს, რომელიც ამ სურათზეც ეციური, ასე ვთქვათ, სამყარო სიმბოლოა და წინ ადამიანებზე, რომლებიც ქვეყნიური სამყარო სიმბოლოები არიან და ამ ორის ერთიანობა, როგორც ამობენ ხოლმე, მიუთითებს, ასე ვთქვათ, ქრისტეს ორბუნებიანობაზე. ამ ჩნობილ ორბუნებიანობას, ხო, ეციურისა და კაცობრივის ერთიანობენ, რაგორო ეკლესია. რა ქრისტე, კაცო, ამ ხელოწერტ სადგინახოთ ქრისტე, ეს ჩვეულებრივი მოძღვარია უბრალოდ, რომელიც ნიშნობაში ეგნებს. მოიცა რა გეხოწებით რო. ხო, მე მინდა გაჩვენოთ რაფაელის ჩემი ძალიან საყვარელი ნახატი, ეს გახლავთ პაპი იულიუს მეორე. ადამიანი, რომელიც თანაც ძალიან კარგი ურთიერთობა ჩორის რაფაელს ესე დასჩემდა, რომ კარგი ურთიერთობა ჰქონდა როგორც წესი, ასე ვთქვათ, თავისი ეპოქის პაპებთან ძალიან კარგი. და მე მინდა რომ ამ სურათზე განსაკუთრებული ყურადღება მიაქციოთ თითებს, აი ჩვენი პაპისას და დაუკვირდეთ ბეჭდებს ამ თითებზე. ცნობილია რომ და ამას თქვენც ნახავთ ძალიან ბევრ სურათში, განსაკუთრებით მადონებში, თუ მადონებს ნათვალიერებთ. მისას რა ქვია რაფაელისას, აღმოაჩენთ რომ აი ეს ბეჭდები ძალიან უყვარს რაფაელს და ყველგან აკეთებს თუ სადმე გაკეთება შეიძლება. როგორც ამბობენ, რაფაელი თავისი ცხოვრების ერთ პერიოდში, განსაკუთრებით ადრე ამის ბავშვობაში, ახალგაზრდობა, ღრმა ახალგაზრდობაში, ის იყო, რა ქვია, ოქრომჭედლობითაც იყო დაინტერესებული, ასე ვთქვა. დაინტერესებული იყო თუ დაინტერესებული, არა, ყველა მასე შვებოდა რა, ყველა აი რა, თუ რამე შეიძლებაოდა, ყველაფერს აკეთებდნენ ხოლმე. ხო და რაღაცას ამბობდი და ნუ ამბობენ რომ ეს ბეჭდები ისია და ხატული, აი ხო იცით ეხა როგორც იკვლევენ ამ ყველაფერს, ხო რა, ძალიან გამადიდებელი შუშითა რა. ისე არის დახატული, რომ აი ნამდვილისაგან ვერაფრით ვერ გაარჩევთ რა. სინამდვილეში, რა თქმა უნდა, ეს ბეჭდები ისევე არის ძალიან ფანტაზიის ნაყოფია რაფაელის, რომელიც ხატავდა ამ იმას, რა ქვია, ამ ბეჭდებს და ისეთი კაცის დახატულია, როგორც ამობენ, რომელიც კარგად ერკვეოდა, ასე ვთქვათ, ოქრომჭედლობაში, როგორც ასეთში. მითუმე ეს რატო იყო, იცით, ოქრომჭედლობა მასში შემოსავლიან საქმედ ითვლებოდა და ძალიან პრესტიჟულად. განსხვავებით, ასე ვთქვათ, მხატვრობისგან და მოქანდაკეობისგან, რა, რომელიც შედარებით დაბალი რანგის, ასე ვთქვათ, ოსტატების სამუშაო იყო წესით. ჩემი თხოვნა იქნება, რომ ამ შემთხვევაში თქვენ ყურადღება მიაქციოთ კონტრასტს, რომელიც ამ სურათზე არის. პირველ რიგში მიაქციოთ ტანისამოს აი ამ სუკან. ხო, თავარი დამავიწყდა. გახსოვთ, მე გილაპარაკეთ რენესანსის პირველ ლექციაზე, მე გილაპარაკეთ დონატელოს ქანდაკების შესახებ. გახსოვთ და გითხარით, რომ იქ სიღარიბე სათნოებაა მეთქი და ხო, დაფიარა თოკი. ესე იგი, რა ქვია, სათნოებაა მეთქი, გითხარით. აი ახლა უკვე, ხო, აი მისი შექმნიდან არც ისე შემდეგ არა, თქვენ აღმოაჩენთ, რომ როგორ შეიცვალა შეხედულება, სადაც უკვე სიმდიდრე არის სათნოება, სადაც სიმდიდრე პრინციპში და ფუფუნება გამოხატავს გარეგნული გამოხატულება, შეიძლება იყოს, თქვათ, ადამიანური სისავსისა, ხო? ამ შემთხვევაში ჩემი თხოვნა იქნება, რომ ერთმანეთს დაუპირისპიროთ, ესე ვთქვათ, სახე ამ პერსონაჟისა და დანარჩენი სხეული. დანარჩენი სხეული აშკარად მეტყველებს, ასე ვთქვათ, ეს წითელი წამოსა მანტიაც, თეთრი სამოსიც, ხო? აშკარად მეტყველებს და ხელებზე სუქანი ხელები, ასე ვთქვათ, თავის ბეჭდებიანად, აშკარად მეტყველებს ამ ადამიანის, ასე ვთქვათ, წოდებრივ მდგომარეობაზეც, მისი ცხოვრების წესზეც, მის ფუფუნებაზეც, მაშინ როდესაც სახეზე ჩვეულებრივი მოხუცი მამაკაცია საკმაოდ დაღლელი მზერით, რომელიც მზერაც, ასე ვთქვათ, შორს სივრცეში თითქოს არსაითკენ არის მიმართული. ახლა ვე გაითვალისწინეთ ამას, მე რენესანსის პორტრეტებზე რო გეტყვით დღეს ლექციაზე ბოლოს გესაუბრებით და მაშინაც გაგიმეორებთ, რომ ძალიან პოპულარული ხდება უკვე პორტრეტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად შეიცავს რეალისტურ შტრიხებს.
და ამისათვის განსაკუთრებით ხშირად იყენებენ ხოლმე ასაკში შესულ მამაკაცებს, სწორედ იმიტომ, რომ ასაკში შესულ ადამიანის დახატვა და მისი შეგრძნებების გადმოცემა გაცილებით უფრო იულია, ვიდრე, თქვა, ახალგაზრდისა. იმიტომ რომ მე გითხარით, მხატვრობა პრინციპში თუ უხეშად ვიტყვით, ეს არის ხაზისა და ფერის ხელოვნება, შესაბამისად, რაც უფრო მოხუცი ადამიანი, მეტი ხაზი აქვს მას. დიახ, და ამ რაღაცებს, რასაც ახლა თქვათ, მკაცრად ეს თქვათ, მკიცეთ მოკუმული თხელი ტუჩები სიმკაცრის გამოხატულება როა და ეგეთ დეტალებს მე განსაკუთრებულ სიმაღლეზე თავის ნახატებში აიყვანს დიდი ჩრდილოველი მხატვარი რემბრანტი. ო და გადავიდეთ ჩემთვის ალბათ მთავარ სურათზე, მიუხედავად იმისა, რომ დღესაც და ძალიან ბევრნი თვლიან, რომ რაფაელის მთავარი ნახატი მისი ოსტატობის შედევრი გახლავთ ათენის სკოლა, სადაც დანომრითიციან ვინ რომელი კაცია და ვის რომელი პორტრეტია დახატული, სად ლეონარდო და ვინჩია და სად მიქელანჯელო და სად პერუჯინო და სად თვითონ. ამის მიუხედავად მე გაჩვენებთ აი ამ სურათს, სადაც ძალიან კარგად ჩანს, ასე ვთქვათ, რამდენიმე ძალიან კარგად ჩანს რაფაელის მცდელობათა შედეგი. ის რასაც მთელი ცხოვრება მიუძღვნა რაფაელმა. პირველი ეს გახლავთ გახსოვთ, ჩვენ ვილაპარაკეთ ორი ცენტრის პრინციპი, ანუ სურათი, სადაც ერთ სიბრტყეში ორი ამბავია მოყოლილი, თუ კარგად დაუკურდებით, ეს სურათი სწორედ ესეთი გახლავთ. მაშინ როდესაც და მეორე პრინციპი, რომელზეც გელაპარაკეთ, სურათის გეომეტრიულად აგების პრინციპი, აი ხეამეთქი შუაში დარჩობილი გახსოვთ, რომ გითხარი? აი ეგ ხეარი ყველა სურათში შეგხვდებათ, სადაც არ დაეზარება დახატვა. ესე იგი, რა ქვია და მოახერხებს. შუაზე ყოფს, ეს არის ერთგვარის საღდენი, ათვლის წერტილია რა, საიდანაც პერსონაჟები შეგიძლიათ გადათვალოთ და ზუსტად თანაბარ ნაწილად გაყოთ. ეს არის, როგორც ანხუმრობენ ხოლმე, დიდი ვესა და პატარა ვეს სურათი, შედგება ძირითადად სამკუთხედებისაგან, როგორც უამრავი სხვა სურათი, ასე ვთქვათ, რენესანსის პერიოდისა, ისევე როგორც ვთქვათ, სიქსტეს მადონა, რომელსაც ჩვენ ამის შემდეგ ვნახავთ, მაგრამ თავი ჩემი თხოვნა იქნება, რომ ყურადღება მიაქციოთ დიდ ვეს ჯერ პირველ რიგში. რას ნიშნავს დიდი ვე? ფიგურების გადახრილობით, ასე ვთქვათ, თქვენ არ უნდა გაგიჭირდეთ წესითა და რიგით, გააავლოთ სურათის მთავარი დიაგონალები. სურათის მთავარი დიაგონალები, დიახ, ეგ არის ვე ზუსტად. ანუ მთავარი, ესე იგი, საწყისი ჩვენ გვინდა ავიღოთ, რა ვსგავარ. ესე იგი, რა ქვია? დავინახე. ესე იგი, რა ქვია? სურათის საწყისი წერტილი ჩვენ შემთხვევაში არის გოლგოთა. ხედავთ კიბეს მიდგმულს ჯვარზე, ხო? ჯვარს ხედავთ კუთხეში. აი, იქიდან უნდა დაუშვათ, ასე ვთქვათ, იქიდან უნდა დაუშვათ ხაზი, რომელიც აი ამ მამაკაცის სხეულს ჩამოყვება ბოლომდე და მერე წავა კლავზე, მაინც შეხედე, ბიჭო. კლავზე, ხრებზე. ესე იგი, ო, კარგი. ბიჭო, შეხედეთ ქალების ტანისამოს. მერე შეხედეთ? აი, დავანებოთ მაგის განხილვას თავი, ეს კაცია თუ ქალია. სხვა რამე უფრო მნიშვნელო. აკ ვინჭამა პავილო რა არის? აი, ესე რა ქვია? თავი რაც მინდა გითხრათ, ნუ იცით კაცო. თავი რაც მინდა გითხრათ, მდგომარეობ შემდეგში. რომ თუ თქვენ დაუშვებთ ზემოდან დიაგონალს გოგოთას მთიდან და ჩამოხვალთ აი ქრისტეს სხეულამდე, მერე ქრისტეს სხეულზე თუ გაავლეთ ისევ დიაგონალს და მიხვალთ აკლდამასთან, სადაც ესე იგი ამ შემთხვევაში ქრისტე უნდა შეასვენონ, საქმე იმაში გახლავთ, რომ აი ამ გეომეტრიულ ვეში თუ სამკუთხედში თუ რაც გინდათ ის დაარქვით, რაფაელმა მოახერხა ჩაედო, ასე ვთქვათ, ფილოსოფიური აზრი. მისი ერთი წერტილი, ეს არის ქრისტეს ჯვარცმა, მეორე წერტილი, ეს არის თავად გარდაცვალება, ხოლო მესამე წერტილი, ეს არის ქრისტეს აღდგომა. ღია აღდგომა, სწორედ ქრისტეს მომავალ აღდგომაზე მიუთითებს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ხო? ძალიან კარგი. ანუ ასე ვთქვათ, სურათის ერთ ვეში, სწორედ ერთ სამკუთხედში ჩაჯდა, ასე ვთქვათ, ფილოსოფიური იდეა ქრისტეს არსებობისა, ხო, მისი ღვთაებრივი ბუნებისა. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ პატარა ვეს, იგი შეგიძლიათ ისევ სხეულთა გადახრილობით იპოვნოთ. ერთი ფერდი ამ სხეულისა ნამდვილად გახლავთ ღვთისმშობელი, რომელიც, ასე ვთქვათ, გულწასულია, ხოლო მეორე ნამდვილად გახლავთ ქრისტე და აი მათი ურთიერთქმედება, ასე ვთქვათ, ქმნის მეორე სამკუთხედს. ამ სურათზე გამოსახულია მეორე ამბავიც, რომელშიც ღვთისმშობელი რაღაცა დიდებულ აი ზომენს ქრისტეს დედად კი არ წარმოდგება, არამედ წარმოდგება უბრალოდ დედად, როგორც ეს ხშირად არის ხოლმე რენესანსში, რომელიც უბრალოდ შვილის დაკრძალვას ესწრება. სხვა შორის მე ხშირად გიხსენებთ ხოლმე, იყო ესეთი კაცი ჯორჯო ვაზარი, დიდი იტალიელი მწერალი და ხელოვნების ისტორიკოსი, რომელსაც დაწვრილებით აქვს აღწერილი ეს სურათი, შელოვს, ასე ვთქვათ, თითეული პერსონაჟის სახეზე და განსაკუთრებით აქებს, ასე ვთქვათ, იესოს სახეს, ბატონო ჯორჯო ვაზარი.
აა ქართულად არ არის არაფერი მისი, ნუ ნერვიულებთ. აა ესე იგი რა ქვია? რაო? ღვთისმშობლის მეორე გამოსახულება რა ქვია? ერთი, ანუ ორი წერტილია მეთქი. ერთი არის ქრისტე, სადაც ესე იგი ქრისტიანი მთავარი რა, როგორც ძე ღვთისა და რომელიც ჯვარს ეცვა, გარდაიცვალა და მერე აღდგება. მეორე ცენტრი ასე ვთქვათ, არის ღვთისმშობელი, გულწასული ღვთისმშობელინა. ამას განსაკუთრებით კარგად კარნახობთ, განსაკუთრებით კარგად კარნახობენ ამას თავად პერსონაჟები რა. არასოდეს ესე არ ხდება ხოლმე, რომ რენესანსის ავტორი ამას მოგიგდებთ და თქვენ ნებაზე იქნება რა. აი დაუკვირდით პერსონაჟებს, არიან აქ პერსონაჟები, რომლებიც საერთოდ არ უყურებენ ქრისტეს ასე ვთქვათ, თავარ ამბავს სურათზე რა. არიან პერსონაჟები, რომლებიც მთლიანად აა ეს ორი პერსონაჟი ამ შემთხვევაში, რომლებიც მთლიანად არიან დაკავებული ღვთისმშობლით და ამ შემთხვევაში მათთვის სრულიად მეორე ხარისხოვანია ასე ვთქვათ ისინი ამბავი, რომელიც წინა პლანზე ჩანს. გასაგებია, ხო? ძალიან კარგი. შემდეგი სურათი, რომელიც ჩვენ აა რა ქვია ამას? რაფაელისა უნდა ვნახოთ, ეს გახლავთ. სურათი Sixtus Madonna. შენიერი სურათი ძალიან ისეთი უცნაური ისტორიის მქონე, რომელიც ჯერ იტალიაში იყო, მერე დრეზდენში იყო, მერე თვარცდები საბჭოთა ჯარებმა წამოიღეს გერმანიიდან და მერე უკან დააბრუნებინეს. მოიგეთ ისეთი უცნაური და ტრაგული ისტორიის მქონე სურათი. ხო, თავარი ეხა ბევრ გარჩევას წაიკითხავთ ამასთან დაკავშირებითაც, მე რამდენიმე სიტყვით გეტყვით მხოლოდ და მხოლოდ, რომ მოძრაობის რაფაელმა ძალიან დიდ ხანს თავისი ცხოვრების დიდი პერიოდი შესწირა მოძრაობის ბუნებრივად დახატვას. ასე ვთქვათ და ძალიან ხშირად მას ეს არ გამოსდიოდა მაგალითად, როგორც არ გამოვიდა მის წმინდა გიორგი აქ დახატული, აი იქ როგორც არ გამოვიდა ვთქვათ და სადაც ყველაზე უფრო ცოცხალი სწორედ გველეშაპის თვალებია და არა ვთქვათ წმინდა გიორგის ცხენი, რომელიც ყალგზე დგას და ვერ მიხვდებით თლა ყალგზე და თუ არ დგას ყალგზე. საქმე იმაში გახლავთ, რომ მოძრაობის დახატვა საკმაოდ რთულია და ბევრ ასე ვთქვათ ნიუანს მოიცავს. აი აქაც ამჯერად კი მან რა ქვია რაფაელმა მოახერხა ამის ბუნებრივად გაკეთება, მოახერხა სწორედ რამდენიმე დეტალის აქტიურად გამოყენებით. პირველ რიგში ეს ეხება რა თქმა უნდა კაბას, რომელიც მარჯვნივ არის აფრეალებული, ხედავთ თქვენ აი ესე ოდნავ თითქოს არაბუნებრივად. ეს ეხება მუხლს, რომელიც ასე ვთქვათ წინ არის წამოსული და იძლევა იმის ილუზიას, რომ ღვთისმშობელი ნაბიჯს გამოდგამს და მესამე დეტალი, რომელიც ხელს გიწყობთ ასე ვთქვათ მოძრაობის ბუნებრივად აღქმაში ამ სურათზე, დაკავშირებულია სურათის საფეხურეობრივად განლაგების პრინციპთან. ანუ პერსონაჟები სურათზე საფეხურეობრივად არიან განლაგებული, ხო? ჯერ არის ღვთისმშობელი, მერე არის ბარბარე, მერე არის პაპი სიქსტუს მეორე და მერე არიან აეს ხულიგანი ანგელოზები, რომლებიც ესე იგი ისეთი შთაბეჭდილება იქნება თითქოს, ხო, ხულიგნები აეს შეხედეთ ეს სადიყურება და როგორ იყურება. და არა ინტერესებს, არც ამბავი ზურგს გარ არის და არც მაინც და მაინც თქვენზე არ წუხს. ანუ ისეთი შტაბეშტილება იდგება, იქნება თითქოს რაფაზე უწყვიათ აი ეს იდაყვები და იმაშებიან, რა ქვია, ფანჯრის იქიდან გიყურებენ თქვენ გარეთ დარჩენებს, ხო? ჩემი თხოვნა იქნება, რომ განსაკუთრებით აქ ყურადღება მიაქციოთ არა მხოლოდ ღვთისმშობლის მშვენიერებას, რომელიც ეს ერთ-ერთი უკანასკნელი მადონა ამისი და ძლევა რო ერთ-ერთი უბრწყინვალესიც, არამედ ყურადღება მიაქციოთ განსაკუთრებით ქრისტეს სხეულს, აი ამ შეცბუნებულ პატარა ბიჭს, რომელშიც გარდა მისი ღვთაებრივი ბუნებისა ძალიან კარგად ჩანს მისი ადამიანური მხარეც. ის ზუსტად ისე ეხუტება დედას ამ სურათზე, როგორც ჩაულებრივ ჩვილი ბავშვები ეხუტებიან ხოლმე უცხო ხალხის წინაშე გამოჩენის წინ, ესე იგი რა ქვია, საკუთარ მშობელს. რაც შეეხება სიქსტუს მეორის ამ გაშლილ ჟესტს, იგი მიუთითებს სწორედ თქვენზე, მიუთითებს ამ ქვეყნიურ სამყაროზე, კაცობრიობაზე, ყველაფერ იმაზე, რისთვისაც ასე ვთქვათ, მთელი ეს ამბავი ხდება, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ და იქნება სურათზე შტაბეშტილება, თითქოს ღრუბლის კიდეზე, ისა ღრუბლის კიბეზე ჩამოდის ღვთისმშობელი რა. ამბობენ, რომ განსაკუთრებული ეფექტი ამ სურათს აქვს მაში. ანუ ესეთი მეტაფორა არის, რომ ანუ ეს სურათი ხო ლამაზი და მშვენიერია, როცა უყურებთ, მაგრამ წარმოიდგინეთ, როგორი მშვენიერი იქნება ეს სურათი, რომ კიბის თავში ეკიდოს. და კიდე დამატებით, ასე ვთქვათ, ამძაფრებთ ეს მისი ჩამოსვლის იმას, რა ქვია. ხო, ესენი ქერუბიმები არიან, ანგელოზები არიან, რომლებიც თან ახლავან, ასე ვთქვათ, თან ახლავან ღვთისმშობელს, ასე ვთქვათ, ამ თავის გზაზე. ოპა. ეს იყო სურათი, რომელმაც დიდი ხორხოცი გამოიწვია, მე მგონი, ჩვენი ლექციის დასაწყისში. ეს გახლავთ მძინარე ვენერა. რაო? რა გააპროტესტეთ? მე არაფერი. რა, სუკანია ხომ, სუკანი, იმიტომ რომ ყველა შეეგუეთ რა ამ ამბავს, რა რომ
ყველა ლამაზი ქალი რენესანსში მსუქანია. გამხდარი ქალები არ არსებობენ. გამხდარი ქალი მიაჩნია, რომ არის მახინჯი. იმიტომ რომ არის ხატება. ჰო. დია. ეს რა არის, კაცო? მე ჩვენ მივალთ რუბენსთან და იმასთან, რა ქვია? გეტყვით ახავე, რუმენსთან მივალთ და რემბრანდთან და მე ნახეთ სიმსუქნე თქვენ, რა. ეს დიეტაზე კარგი ხნის მჯდომს და ემგვანება. საქმე იმაში გახლავთ, რომ ეს არის ძალიან ცნობილი სერიის დასაწყისი, ამიტომაც ჰეი, გაჩერდით, დამშვიდით. ეს არის ძალიან ცნობილი სერიის დასაწყისი, ამიტომაც გაჩვენებთ ამ სურათს. ეს არის ეგრეთ წოდებული მძინარე ვენერების სერია, რომელიც გაგრძელდება ლამის რამ დათვალით რამდენია? მე-16, მე-17, მე-18, მე-19, მე-18, მე-19, მე-19, მე-19 საუკუნე. 400 წელი გაგრძელდება ლამის რა ეს სერია და ვისაც არ დაეზარება, ყველა დახატავს ამ სურათს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ვარიაციებით, მათ შორის ძალიან დიდი მხატვრებიც იქნებიან, ისეთები როგორც არიან ტიციანი და ველასკესი, სხვებიც, მათ შორის გოიაც, მე როცა თავში შო მახას დახატავს. სწორედ ამ სურათს გამოიყენებს, ასე ვთქვათ, თავის პირველ წყაროდ. საქმე იმაში გახლავთ, რომ ეს სურათი ძალიან საინტერესო ისტორიის მქონე სურათია. ეს არის იყო ესეთი დიდი იტალიელი მხატვარი ჯორჯონე. ჯორჯონის ნახატი გახლავთ, ძინარე ვენერა, ანუ დრეზდენის ვენერა, როგორც მას ეძახიან ხოლმე. და საინტერესო არის იმ ხრივაც, რომ თავად ჯორჯონემ მხოლოდ ქალის სხეულის დახატვა მოასწრო, დანარჩენი თქვათ პეიზაჟი და სახლები და სივრცე ყველაფერი დახატა მან, რა ქვია, ტიციანმა დაასრულა ეს ნახატი და იმდენად დიდი შთაბეჭდილება ხო დამავიწყდა. აი ის რო განახეთ, რა ქვია იმას, ღვთისმშობლის ნიშნობა. გახსოვთ ხო? ღვთისმშობლის ნიშნობაზე უნდა მეთქვა, რომ ეს არ არის ორიგინალური სიუჟეტი, რომ სინამდვილეში რაფაელის მასწავლებელსაც, პერუჯინოსაც აქვს დახატული ზუსტად ესეთივე ნახატი და რაფაელის ნახატი ძალიან გავს მის ნახატს. აი ეს დამავიწყდა, რომ მეთქვა. მე პის ხო და გავს სხვა შორის ძალიან. გავს, მაგრამ სხვანაირია. ხო, ტაძა მაგაზე ვლაპარაკობდი, ზუსტად ტაძარი გავს მეთქვა. თუმცა რაღაც გადაადგილებულია ფიგურები სხვადასხვა ადგილას არის და მთელი ამბავი რა. ოდნავ სხვანაირი. რა შეეხება ამ სურათს, ეს სურათი ჯორჯონემ დახატა, ოღონდ უკანა ფონი დაუხატა ეს ტიციანმა, ყველაფერი რასაც ხედავთ. და ამბობენ, რომ აქ კიდე იყო ფიგურა, რომელიც სურათის ეროტიულობაზე უსვამდა ხას, ასე ვთქვათ, და მის აშკარად სექსუალურ შინაარსზე. ის ფაქტი, რომ აქ ვენერას ძინავს, ასე ვთქვათ, აი გახსოვთ, ჩვენ ვილაპარაკეთ მორცხო ვენერებზე, გახსოვთ? ანუ იდუმალ რო უნდა ნახოთ ღვთაებრივი სილამაზე, რა. სწორედ ამაზია ამ შემთხვევაში წყურადღება გამახვილებული, ანუ მას ძინავს და სანამ ძინავს მოასწარით შეხედვა, თორე მე ესე იგი გაიღვიძებს. აი აქ იყო, ამბობენ რომ აქ იყო ფიგურა, რომელიც ეროტიულობას მიუნიშნებდა კიდევ მეტად, მაგრამ როგორც ამბობენ, დღეს ის წაშლილია, ამბობენ რა წაშლილია, ნამდვილად უბრალოდ ინფრაწითელი სხივებით როცა შეხედეს ამ სურათს, ნამდვილად არის იქ ფიგურა დახატული რა. კუპიდონის მსგავსი, როგორც ანუ ამბობენ. არა, ამბობენ, ეს მარტო ტიციანის დახატულიც არ არის, ტიციანმა დახატა, მე ცვლილებები აქვს შეტანილი ვიღაც უცნობ მხატვარს, რომელიც არ იციან ვინ არის. და ითვლება, რომ ასე ვთქვათ, შეიძლება მისი მიშლელიც იყოს საბოლოო ძირითადად ტიციანის რა. აი ტიციანმა მე დახატა ეს. ჯორჯონის გავლენით დახატა ეს. გახატა ეს. ეს სურათი სხვათაშორის იქცევა ლეგენდარულ სურათად. გაჩერდით ბიჭო, რამდენი შიშველ ქალს დაინახავთ, იმდენი უნდა იხმაუროთ. გაჩერდით, რა მოგივიდა. მე-19 საუკუნეში ჩააცმევენ და თქვენც მოისვენებთ და მეც მოისვენებ. ჰა? ამაში ასახე. ჰა? ხო, ტიციანის სურათი. ტიციანის სურათი. ტიციანის სურათი ძალიან მნიშვნელოვან სურათად იქცევა, ძალიან მნიშვნელოვან სურათად იქცევა მხატვრობის ისტორიაში. ძალიან მნიშვნელოვანი. მე მისმინეთ რა, 2 წუთი და გაგიშვებთ. ტიციანის სურათი მნიშვნელოვან სურათად იქცევა მხატვრობის ისტორიაში. იქნება ესეთი მხატვარი მე-19 საუკუნისა, ედუარდ მანე, რომელიც სწორედ ტიციანის სურათის გავლენით დახატავს თავის ცნობილ ოლიმპიას, რის გამოც ლამის იქნება ჯვარს გააკრავენ და რის გამოც იგი დაიწყებს სწორედ ახალ ტალღას, ასე ვთქვათ,
მხატვრობაში, რასაც საბოლოო ჯამში მოყვება მერე იმპრესიონიზმის დაბადება როგორც მიმდინარეობისა. ამ სურათს რაც შეეხება, ჩემი თხოვნა იქნება ყურადღება მიაქციოთ ლექს, რომელიც ძაღლს, რომელიც ასე ვთქვათ, ფეხებთან წევს, ეს არის არა. ეს არის მორჩილებისა და უბრალოდ ერთგულების სიმბოლო. რაც შეეხება თავად ქალბატონს, როგორც ამბობენ, იგი ტიციანის ერთ-ერთი დაქალთაგანია, ძალიან დიდარი ვენეციელი, კურტიზანი ქალი, რომელსაც შირად ასე ვთქვათ ხატავდა ხოლმე ტიციანი. ჩემი თხოვნა იქნება, რომ დაუკურდეთ ბეჭეც, რომელიც ნეკატიძე უკეთია ასე ვთქვათ ჩვენს პერსონაჟს და საყურეს, რომელიც ყურზე აქვს. საქმე იმაში გახლავთ, რომ კიდე რა მინდა, რომ აი ეს უკანო პერსონაჟები ხატიან ხომ სახურები, არა? თუ დაუკურდებით ისინი თქვენსკენ არიყურებიან და პირიქით ცდილობენ, რომ რაც შეიძლება ნაკლებად მიიქციონ თქვენი ყურადღება. ეს სწორედ იმიტომ აქვს გაკეთებული მხატვარს, რომ მთელი თქვენი ყურადღება კონცენტრირებული იყოს სწორედ სურათის აი ამ ნაწილში, სადაც ეგან ძალიან კარგად იკითხეს. ეს უკვე დაძინებული ვენერა აღარ არის, იგი გიყურებთ და ითვლება, რომ მისი მზერა სწორედ ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი, პირველი გამომწვევი მზერა და მკრეხელური ასე ვთქვათ, რომელიც წესით ხატრობა ხო რაღაც ღრმა სულიერ და იდეალურ რაღაცებს უნდა აღძრავდეს. აი აქ ამბობე, რომ ტიციანმა ითამაშა უკვე ადამიანის ხორციელ შეგრძნებებზეც და გააღვიძა, ასე ვთქვათ, შეეცა და გაეღვიძებინა სწორედ მისი ასე ვთქვათ ბნელი ძალები. რაც შეეხება აი ამ ფონს, აი ამ წვანე ფარდას, რომელიც მუქი ფერის წვანე ფარდას, რომელიც უკანარი დაგიდებული და რომელიც სურათის ნახევარს ფარავს, იგი სწორედ იმიტომაც არის მუქი და ასე ვთქვათ უორნამენტო, რომ ხაზი გაუსვას სითეთრეს, ასე ვთქვათ, ჩვენი პერსონაჟის სხეულისას და მასზე გადაგატანოთ ყურადღება. რაც შეეხება მეორე ნახევარს სურათისა, სადაც სარკმელია და სივრცე, დაიმახსოვრეთ, რომ ყველა ნორმალურ მხატვართან, ოღონდ ეს პორტრეტებს არ შეეხება, ეს შეგხვდება, ზუსტად იმიტომ, რომ არც ერთი წესიერი ისეთი დიდი მხატვარი საკუთარ თავს ამგვარ სურათებში არ მისცემს იმის უფლებას, მთლიანად შეგიზღუდოთ სივრცე და თქვენ საშუალება არ ქონდეთ ეგრეთ წოდებული თვალის დასვენებისა. აუცილებლად სივრცე უნდა შემოდიოდეს. სხვანაირად შემთხვევაში იგი ჩაკეტილი იქნება. და ბოლოს, რამდენიმე სიტყვით, მე ვიტყვი პორტრეტების შესახებ. ეს არის ტიციანის ავტოპორტრეტი. ჩემი თხოვნა იქნება ყურადღება მიაქციოთ იმ ფაქტს, რომ ტიციანმა მოახერხა და გააუქმა თავისი სხეული და მოახერხა, რომ მხოლოდ მის სახეზე მიაქციოთ ყურადღება. მიაქციეთ ყურადღება იმასაც, ამას თუ მიაქციოთ სურათის ბოლოში დახატულს ყურადღებას, ყოჩახთან ხელებს ხო არ მოიჭრიდა თქვენი გულისთვის, კაცო? ფუნჯი უჭირავს ხელში. საქმე იმაში გახლავთ, რომ მან მოახერხა, ის არ ცდილობს დახატოს საკუთარი თავი იმაზე უფრო ლამაზი, ვიდრე სინამდვილეში არის პირიქით. ის ცდილობს ხაზი გაუსვას საკუთარ ნაოჭებს, გაუსვას ხაზი საკუთარ დაღარულ სახეს, სწორედ იმიტომ, რომ მისთვის ეს დაღარული და ნატანჯი სახე არის, ასე ვთქვათ, მისი მხატვრული გენიალურობის ფიზიკური განსხეულება. და გითხარით, რომ სწორედ აი აქ დაიწყება, ასე ვთქვათ, პირობითად აქ, ამ სურათით არა, რა თქმა უნდა, დაიწყება, ასე ვთქვათ, რეალისტური პორტრეტის ისტორია, რომელიც მერე სულ სხვა სიმაღლეებს მიაღწევს ბაროკოში და კიდევ უფრო სხვა სიმაღლეებს მიაღწევს რენესანსში. რაც შეეხება ამ სურათს, ეს გახლავთ ვენეციის დოჯი, თანამდებობაა, ალბერტო გრიტი, თუ არ ვცდები, ესე ქვია ამ კაცს. ხო, დოჯი. საქმე იმაში გახლავთ, რომ მე მინდა ყურადღება მიაქციოთ ტიციანის მიერ გამოყენებულ ოქროს ფერს, მიაქციოთ ტიციანის მიერ გამოყენებულ ფერების გადასვლას და მონაცვლეობას ოქროს ფერისას, თეთრისას და წითლისას და მე, როდესაც იმპრესიონიზმს გასწავლით, იქ გეტყვით აუცილებლად, რომ რენუარი, როდესაც თავის გენიალურ ოქროს ფერს გამოიგონებს და დაიწყებს ხატვას მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში, ის ყოველთვის იტყვის, რომ თავის შემოქმედებას და თავის მიგნებას ფერებში აუცილებლად უნდა უმადლოდეს დიდ რენესანს მხატვრებს, მათ შორის რა თქმა უნდა ტიციანსაც. და ტიციანის გატაცება, ასე ვთქვათ, დეტალურად ხატვისა, ტანსაცმლის დეტალურად ხატვისა, მერე რენუარსაც გადაედება. ჩემი თხოვნა იქნება კიდევ ერთი, რომ ყურადღება მიაქციოთ ხელს, რომელზეც ეს წითელი ბეჭედი უკეთი აქვს ალბერტო გრიტს და ხელში აქვს ჩაბღუჯული, ასე ვთქვათ, წამოსასხამის კალთა. საქმე იმაში გახლავთ, რომ რა თქმა უნდა ტიციან შეუძლია უამკალთოდაც, ანუ ჩვეულებრივი გაშლილი ხელით დახატოს ჩვენი პერსონაჟი, მაგრამ ბატონო, დიდების გარდა ეს არის ცუდა ტექნიკური დეტალი. გახლავთ, საქმე იმაშია, რომ აი ამ ჩაბღუჯული და ხელში დაჭერილი, ასე ვთქვათ, თავისი წამოსასხამის კალთით ავტორი მოძრაობას, დინამიკას ცენს თავის
პერსონაჟს დაქმნის დაბეჭდილებას, რომ ეს სურათი ნებისმიერ მომენტში შეიძლება შეიცვალოს. ასე გებია, ხო?